მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო, ეს არის ორქიდეომანია YouTube-ზე, მაგრამ დღეს ჩვენ შეფლერაზე ვისაუბრებთ. უფრო სწორად მინდა გაგაცნოთ ხერხები და მეთოდები, თუ როგორ შეიძლება სცენარის გადატანა უფრო დიდ ქოთანში. და დღეს ჩვენი ასისტენტი იქნება შეფლერა. შეფლერაზე ერთი ვიდეო უკვე არსებობს სამარხზე. იქ წარმოგიდგინეთ, თუ როგორ შეიძლება ვებრძოლოთ ცრუფარიანებს და მაშინ ჩემი მშვენება დავბანე სარეცხის საპნით და იმ ვიდეოში შეგვიდით, რომ გადატანასაც ჩავწერდი და წარმოგიდგენდით. ეხლა თქვენთან ერთად შევამოწმებ, აქვს თუ არა ჩემს ცენარეს პრობლემები, როგორც ჩანს ყველაფერი რიგზეა. არ გყავს ჩვენ ცრუფარიანები, ვართ ჯანმრთელები და ლამაზები და ისღა დაგვჩენია შევიცვალოთ ჩვენი ადგილ სამყოფელი, რადგან მცენარე საკმაოდ გაიზარდა, მიუხედავად იმისა, რომ აქვს საყრდენი ჯოხი, ცოტა ყანყალებს და ეჭვი მაქვს, რომ დროა გადავიტანო უფრო დიდ და უფრო მისთვის მოსახერხებელ ქოთანში. თუ ვინმეს დაგაინტერესებთ ვიდეო, თუ როგორ შეიძლება ცრუფარიანას ვებრძოლოთ მარტივი და ესე რომ ვთქვათ ხალხური მეთოდებით, ზედა მარჯვენა კუთხეში ნახეთ გამოჩნდება ძახილის ნიშანი და ეს იქნება ლინკი ამ ვიდეოზე. ასევე მეგობრებო, რაც არის დაკავშირებული ზოგადად შეფლერას მოვლასთან, ცრუფარიანებთან, თუნდაც მცენარის გადატანასთან და გადარგვასთან, ყველა ეს ინფორმაცია იქნება ვიდეოს ქვეშ წერილობაში. გიწევთ ჩვენს ძალიან კარგ ქართულენოვან საიტზე ყვავილებიჯი და მე თქვენ წარმოგიდგენთ ლინკებს ამ საიტიდან. და რაც მთავარია, სანამ დავიწყებთ ვიდეოს ჩაწერას, შემდეგ კადრებს გამოიწერეთ ეს არხი. დააკვირდით ქვედა მარჯვენა კუთხეში რაფერია სიტყვა subscribe, თუ წითელია, ეს იმას ნიშნავს, რომ ჯერ ჩვენ არ მეგობრობთ, დააჭირეთ, გამოიწერეთ ეს არხი. ეს ჩემთვის იქნება ნიშანი იმისა, რომ რასაც ვაკეთებთ, გაინტერესებთ და ლაიქეთ, თუ საინტერესო იყო, თუ არ იყო საინტერესო, მომეცით უკუ რეაქცია და ასე ვიმეგობრობთ, რადგან ვცდილობ ხოლმე, რომ საინტერესო და აქტუალურ თემებზე დავიწყო რაღაც პატარა ვიდეოების ჩაწერა. მაშ ასე ჩემო მეგობრებო, როგორ გადავიტანოთ მცენარე პატარა ქოთნიდან დიდ ქოთანში. სანამ დავიწყებდით პროცედურას, წარმოგიდგენთ ყველაფერი იმ საშუალებას, რაც გვჭირდება თავად მცენარე, ქოთანი, რომელშიც უნდა გადავიტანოთ გრუნტი, გრუნტის დრენაჟის მასალები და რა თქმა უნდა ხელთათმანები, რადგან რეკომენდაციას ვიძლევით ყველა, რომ როდესაც საუბარია მიწასთან მუშაობაზე, ჯობია რომ ვიხმაროთ ხელთათმანები. მეგობრებო, არის რამოდენიმე ზოგადი წესი, რომელიც უნდა დავიცვათ, როდესაც ჩვენ მცენარეს გადავიტანთ ერთი ქოთნიდან მეორეში. საუბარია გადატანაზე. ეს არის ტერმინი, რომელსაც ხმარობ და რას ნიშნავს, რომ ვიღებთ მცენარეს და გადაგვაკ უფრო დიდ ქოთანში. დავიწყოთ. პირველი, როდის არის გადატანა საჭირო? თუ ჩვენ ვამჩნევთ, რომ ჩვენი მცენარე გაიზარდა, აი მაგალითად ეხა შეფლერა გაიზარდა და ქოთანში ვეღარ ეტევა და ჩემ შემთხვევაში ცოტა ყანყალებს და არის საფრთხე იმისა, რომ გადატყდეს მაგალითად და სხვა მცენარეს შეიძლება მაგალითად ფესვები გაეზარდოს, გატენოს ქოთანი და საჭირო იყოს გადატანა, მაშინ ვირჩევთ შედარებით დიდ ქოთანს და წესი არის შემდეგი, რომ ვიღებთ უფრო დიდ ქოთანს, ნუ 2 სანტიმეტრით მეტი დიამეტრის ქოთანს. ჩემ შემთხვევაში დიამეტრიც უფრო მეტია და უფრო მეტია სიღრმე და ვთვლი, რომ აი ეს ქოთანი უფრო მეტად წარმოაჩენს, აი ეს ფერი, მწვანე ქოთანი უფრო მეტად წარმოაჩენს მცენარის სილამაზეს. თუ მცენარე კარგად გრძნობს თავს, ხო, ეხლა გადასარევად გრძნობს შეფლერა თავს, იზრდება, აი აქვს ახალი ფოთლები, იცდები და განახოთ. აი აქვს ახალი ფოთლები, პრიალებს. ვარიგატულობად შენარჩუნებული აქვს, ეს იმას ნიშნავს, რომ მიწის გრუნტის შემადგენლობის ცვლილება არ გვჭირდება. ანუ ასეთი მიწა შეფლერას აკმაყოფილებს. მეგობრებო, როდესაც საუბარია მცენარის გადარგვაზე, აუცილებლად შევამოწმოთ მიწის ქიმიური რეაქცია. მჟავიანობა ქვია ამას, მეორენაირად pH კოეფიციენტი და აქედან გამომდინარე დავაკორექტირო, თუ აუცილებელი გახდა გრუნტის ქიმიური შემადგენლობა.
გავეცანი, რა თქმა უნდა, შეფლერას შემთხვევაში და შეფლერას სჭირდება ნეიტრალური გრუნტი. ეს რას ნიშნავს? ნეიტრალურ გრუნტში, სხვა სიტყვებით მარტივად რო ვთქვათ, არის ცოტა ტორფი. თუ მცენარეს სჭირდება უფრო აქტიური მჟავენიადაგი, მაშინ ტორფი არის მეტი. ანუ თუ მაგალითად შვიდის ქვემოთ არის მაჩვენებელი, არის თქვათ 4-5, მაშინ გრუნტში უნდა იყოს მეტი ტორფი. თუ შვიდის ზემოთ არის მაჩვენებელი, მაშინ ტორფი ფაქტიურად არ უნდა იყოს და მცენარეების უმეტესობას როგორც წესი სჭირდება ნეიტრალურთან ახლოს. ასეა შეფლერაც. ანუ შეფლერას სჭირდება ნეიტრალური გრუნტი, ანუ აი აქ გარეული მაქვს ძალიან ცოტა ტორფი, დავამატებ ძალიან ცოტა პერლიც, რომ მიწა იყოს ფხვიერი და რიჩოულებრივი მიწა. იყიდება მზა ნარევიც, მაგრამ მაინც ჯობია რომ დავაზუსტოთ, ხომ არ არის მასში გარეული მეტი ტორფი. რას ნიშნავს ეს? თუ მაგალითად მეტი ტორფია და გრუნტი არის მჟავე რეაქციის, ანუ აქტიური, შეიძლება დაიწვას მცენარის ფესვები. ფესვებს ჩვენ ალბათ ვერ დავინახავთ, მაგრამ პირველი ნიშანი იმისა, რომ ფესვები მთლად ვერ არის კარგად, არის ფოთლის მდგომარეობა. თუ ფოთოლი იწყებს გაფუჭებას, პირველი რაც შეიძლება იყოს პრობლემა, ეს არის მორწყვის არასწორი რეჟიმი და მეორე პრობლემა არასწორი გრუნტი. ანუ ჩვენ ახლა ვამბობთ, რომ აი აქ შეფლერაშიც არის ჩარგული, არის კარგი, იმიტომ რომ მცენარე გრძნობს კარგად თავს და ამიტომ ანალოგიური შემადგენლობის გრუნტს დავამატებ. დავიწყოთ მეგობრებო გადარგვა და მოამზადოთ ქოთანი. ანუ ქოთანი ავიღოთ ოდნავ დიდი და ამ ქოთანში უნდა ჩავყაროთ ახლა ჩვენ სადრენაჟე მასალა. ქოთანს დაუბრუნდები ისევ, ესეთი გამოთქმა არსებობს მცენარეების მოყვარულებში, რომ შეხედეთ თქვენს მცენარეს, როგორი ქოთანი მოუხდება, რა ზომის ქოთანი მოუხდება და აიღეთ მასზე პატარა. ну ჩვენ რო გონია იმაზე პატარა ქოთანი უნდა ავიღოთ ხოლმე, აქ არის მთელი რიგი მიზეზები, რატო ამაზე არ შევჩერდები. ეხლა მინდა ვილაპარაკო დრენაჟზე. ანუ ვაყრით დრენაჟს, შეიძლება ეს იყოს ჩვეულებრივი კენჭები, ზღვის კენჭები, ჯობია გარეცხილი მდინარის კენჭები, პემზა, კერამზიტი. მე ბოლო ხანებში ვხმარობ პემზას, ხელმისაწვდომია. აი ესე თან რაღაც გარკვეული წონაც აქვს ხოლმე. თუ ჩვენ გვინდა რომ ქოთანი იყოს მსუბუქი, მაშინ ვიხმაროთ სხვა მასალა. ქვიშაც შეიძლება, პერლიტი, პემზა, კერამზიტი და ასევე ხმარობენ პენოპლასტის ნაგლეჯებსაც. ნუ მე ვყრი აი ესე ერთი ფენა, ან თქვათ ორი ფენა შეიძლება პემზა. შემდეგი არის მცენარის ამოტანა. მცენარის ამოტანა არის არც თუ ისე რთული თემა, უბრალოდ რიგ შემთხვევაში საჭიროა ხოლმე დავასველოთ და რიგ შემთხვევაში საჭიროა ამოვიტანოთ მშრალი. მე ახლა ვეცდები თქვენთან ერთად ამოვიღო ეს სცენარე და გადავიტანო ქოთანში. მანამდე გრუნტს დავუმატებ კიდევ მიწას, ნიადაგს, რომ ერთი ფენა კონდეს და შემდეგ უკვე ამოვიღებ შეფლერას და გადავიტან ახალ ქოთანში. მას ასე ვიწყებთ. ზოგჯერ არის ხოლმე, რომ ჯობია დავასველოთ გრუნტი და ისე ამოვიღოთ მცენარე. ზოგჯერ არის ხოლმე, რომ ჯობია მშრალი იყოს. მე ახლა მოვაცლი საყდენ ჯოხს, რომ ეს ხელს შემიშლის და ვეცდები მაქსიმალურად ფრთხილად ამოვიღო ჩვენი შეფლერა და გადავიტანო ახალ ქოთანში. დაგვეხმარება. იჩები. აი ასე გადავიტანე.
ფაქტურა თავისვე გრუნტში დავამატე, ვეცადე რომ ფესვები არ გამესუფთავებინა მიწისაგან, იმიტომ რომ არ ქონდა ამ გრუნტს თქვა შეცვლის აუცილებლობა. აი ასეა. მეგობრებო, ეხლა მოვწყავ ზედაპირულად ჩემს მცენარეს და დროთა განმავლობაში ეს ნიადაგი ჩავა ქვემოთ და მე დაგვჭირდება დამატება, რომ ცოტა კიდევ უფრო მეტად დაჭდეს. ჩემთვის ეხლა მნიშვნელოვანია, რომ მცენარისათვის ეს მიუხედავად იმისა, რომ უფრო დიდ და ჩემი შეხედულებით ლამაზ ქოთანში გადავიდა, მცენარისათვის ასეთი манипуляция მაინც არის სტრესი, ამიტომ ჯობია რომ ჯენ სტრესი გადავახოს. ვწყავთ ძალიან ფაქტურად ზედაპირულად და დროთა განმავლობაში, როდესაც უკვე გრუნტი დაიწევს, მოგვიწევს მიწის იმავე შემადგენლობის მიწის დამატება. მცენარეებს ვწყავ ხოლმე ნადგამი წყლით. ახლაც ისი გიეს გავაკეთებ. აი ესე. ძალიან ზედაპირულად და ფაქტურად ჩვენი შეფლერას ახალ სახლობის ოპერაცია დასრულდა და ნახოთ იმედია რომ ყველაფერი კარგად იქნება. ერთი კვირის შემდეგ მე ჩავწერ ბოლო კადრს და ისე დავასრულებ ამ ვიდეოს, რომ წარმოგიდგინოთ როგორი რეაქცია ქონდა ჩემს ულამაზეს მცენარეს. ამასობაში გავიდა ერთი კვირა და ახლა ვაპირებ ბოლო დამასრულებელი კადრის ჩაწერას. წარმოგიდგენთ ჩემს სცენარეს ერთი კვირის შემდეგ, გადატანიდან ერთი კვირის შემდეგ და როგორც ხედავთ, გადასარევად გამოიყურება, ფოთლები არ დაუშვია, ახალი ფოთოლი გაიზარდა. აი ეს პატარა იყო აბსოლუტურად ძველ, შედარებით ახალ, მაგრამ ძველ ფოთოლზე გაეზარდა ვარიეგატულობა. ეს იმის ნიშანია, რომ ჩემმა პროცედურამ ჩაიარა კარგად. ზოგადად იმისი მოლოდინი, რომ მცენარე გადარგვის და ჩვენ შემთხვევაში გადატანის დროს მოიწყენს, უნდა გქონდეს ოდნავ შეიძლება დაუშვას ფოთლები, მაგრამ თუ შესამჩნევია მოწყენა, მაშინ გამოდის, რომ რაღაც ვერ გავაკეთეთ კარგად. მოდით ახლა დავაკვირდეთ გრუნტს. მიწამ ოდნავ დაიწია. საჭიროდ თვლი, რომ თხელი ფენა კიდევ დავაყარო, მაგრამ ბოლომდე არ ავავსებ ქოთანს. ამ შემთხვევაში არანაირ სასუქს და მინერალებს არ ვუმატებ, რადგან დამატებული გრუნტი არის ახალი და ნუ ნახევარი წლის შემდეგ შეიძლება გახდეს საჭირო რაღაც მინერალის დამატება იმისათვის, რომ მცენარემ იგრძნოს თავი კარგად. რა მინდოდა მეთქვა ამ ვიდეოთი? არსებობს ორი პროცედურა: შინაარსობრივად ოდნავ განსხვავებული გადარგვა, გადატანა. გადარგვის დროს როგორც წესი ეცვლება გრუნტის შემადგენლობა, გადატანის დროს უბრალოდ ვზრდით სივრცის ქოთნის ზომას და თუ მცენარე კარგად გრძნობს თავს, ვცდილობთ რომ გრუნტის შემადგენლობა არ შეიცვალოს და ჩემი შემთხვევა იყოს ზუსტად ერთი სივრციდან მეორეში გადატანა და ჩემ და სასიხარულად ყველაფერი დასრულდა ძალიან კარგად. ოდნავ დავამატებ მიწას, ბოლომდე არ შევავსებ, იმიტომ რომ დროთა განმავლობაში ეს გრუნტი კიდევ დაიწევს. როცა საჭირო იქნება შევაშველებ მინერალებს, სასუქებს და ეხლა არაფრის შეშველება არ დასჭირდება, რადგან დამატებული გრუნტი არის ახალი და შესაბამისად ჯერ არ გარეცხილა. მაშა, ასე ჩემო მეგობრებო, ეს იყო უმარტივესი თემა, რომელსაც შევეხე, მაგრამ ხშირ შემთხვევაში რა კი ვაწყდები ხოლმე შეკითხვებს Facebook გვერდზე, უმეტეს შემთხვევაში გადავწყვიტე, რომ ესეთი ვიდეო გამეკეთებინა. მსგავსი ვიდეოები იქნება სხვაც, იქიდან გამომდინარე, თუ როგორი ინტერესი არის ჩვენს Facebook გვერდებზე და ვიდეოს ქვეშ აღწერილობაში იქნება მისამართები, სადაც შეგიძლიათ შემოხვიდეთ, გვესტუმროთ, გაეცნოთ მასალას. აუცილებლად ეწვიეთ ჩვენს ქართულ ენოვან საიტს ყვავილები.gg, სადაც უკვე ძალიან დიდ ძალი ინფორმაცია თამოყრილი და რა თქმა უნდა არ გვავიწყდება ჩემი არხის გამოწერა. ქვედა მარჯვენა კუთხეში ნახეთ რაფერია სიტყვა subscribe. თუ წითელია, გამოდის, რომ რატომღაც არ მეგობრობთ, ნებისმიერი ვიდეოს ქვეშ საკმარისია მხოლოდ ერთხელ დაჭერა. ველი თქვენგან გამოხმაურებას, კომენტარებს, გამოცდილების გაზიარებას, რადგან ჩვენ ხო ვიცით, რომ ერთმანეთის დახმარებით ეს სამყარო შეგვიძლია გავხადოთ უფრო ლამაზი.